ჩვენ 12 არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ჩამოთვლილია ქსელში, კატეგორიულად ვეწინააღმდეგებით ინფორმით ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებას, რაფორმითაც მიღებული იქნა ეს კანონპროექტი პირველი მოსმენით საქართველოს პარლამენტის მიერ. ვინაიდან ამ კანონში არის საკმაოდ ბევრი უზუსტობა, არის იურიდიულად გაუმართავი ეს კანონპროექტი და გარკვეულ შეშფოთებას იწვევს ის ფაქტი, რომ 8 ფურცლიანი კანონპროექტი 8 ფურცლის წაკითხვა ეზარება ზოგიერთებზე საუბრობენ იმაზე, რომ ეს კანონი თურმე არ იძლევა იმის საშუალებას, რომ მაგალითად პიროვნებები, ანუ ეკლესია ან სხვა პირები, რომლებიც ქრისტიანული მოძღვრებიდან ისაუბრებენ იმაზე, რომ თქვათ მაგალითად სექსუალურ უმცირესობებზე, რომ ეს ცოდვიშვილები არიან, ამის გამო შეიძლება პრობლემები არ შეექმნათ. სისხლის სამართლის კოდექსში შედის ცვლილებები 152 მუხში, სადაც ხაზგასმულია, რომ ზუსტად აი ამ განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის პირების მიმართ თანასწორუფლებიანობის დარღვევა შეიძლება იქნას დასჯილი თავისუფლების აღკვეთით 2 წლით. ანუ თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც რომელიმე სასულიერო პირი, ეს არ არის მარტო ქრისტიანულ ეკლესიაზე არ არის საუბარი, ეს არის მუსლიმანებზეც, ანუ სხვა ეკლესიის მსახურებს, რომლებიც თავიანთი მოძღვრებიდან გამომდინარე იტყვიან, რომ ეს ადამიანები არიან ცოდვიშვილები და არ შეიძლება აი ამის ყველაფრის ტირაჟირება, შეიძლება ამ ადამიანებს დაეკისროთ პასუხისგებლობა იმისათვის, რომ ისინი დისკრიმინაციას უწევენ სხვა პირებს, კარგად მოგეხსენებათ აი ბავშვებთან დაკავშირებით, როდესაც პატრიარქის გადაგება იყო ეს ჩასახვით, ანუ ბავშვებთან დაკავშირებით გადაგება რა ამბავი ატყდა, ანუ ანალოგიური რაღაცა მოხდება, უკვე ოღონდ კანონით პასუხისგებლობა დაეკისრება. ამასთან ერთად, ვინც ამ კანონს ეწინააღმდეგება, იმ ორგანიზაციების მიერ გამოთქმულია პოზიცია, რომ ესენი არიან მეხუთე კოლონის წარმომადგენლები და რაღაც რუსეთის გარკვეულ ინტერესებს იცავენ. მე ვფიქრობ, რომ ის ორგანიზაციები, რომლებიც კბილებით იცავენ ამ კანონს და რომლებიც ამბობენ, რომ ეს კანონი ზუსტად ამ სახით უნდა იქნას მიღებული. სწორედ ეს ხალხი ახდენენ ევროპული ღირებულებების დისკრედიტაციას საქართველოში, იმიტომ რომ თუ კი ამ სახით იქნება კანონი მიღებული, დამერწმუნეთ, რომ საქართველოში ევროკავშირის მიმართ, ევროპული იდეალების მიმართ ნამდვილად უკვე სხვა დამოკიდებულება იქნება. თვითონ პარლამენტის თავმჯდომარემაც დავით უსუფაშვილმა განაცხადა, რომ ჩვენგან არავინ არ ითხოვს ასოცირების ხელშეკრულების წინაპირობად, ანუ ამ ხელშეკრულების გაფორმების წინაპირობად, რომ მსგავსი კანონი მიიღონ. აგრეთვე შტეფან ფულე, რომელიც იყო ჩამოსული ევროკავშირის წარმომადგენელი საქართველოში, შეხვდა ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს, შეხვედრა ქონდა პატრიარქთან, მან კაფიოდ დააფიქსირა თავისი პოზიცია, რომ უნდა იქნას გათვალისწინებული ამა თუ იმ ქვეყნის ტრადიციები. და ჩვენ, როდესაც ამდენი საუკუნის ტრადიცია გვაქვს ჩვენი ქრისტიანული მოძღვრებიდან გამომდინარე და გვაქვს უფლება, რომ ჩვენი დამოკიდებულება გქონდეს რაღაცების მიმართ, ხო? ეს ყველაფერი აღიქმება დისკრიმინაციად აი ამის შემდგომ, რაც ეს კანონი იქნება მიღებული. და რატო ხდება ეს ჩემთვის გაუგებარია. აი ესეთი რაღაცები აქ ხა არიან წარმოდგენილი, პროფესორი არის ბატონი გიორგი მარიამიძე და საიდან აიღეს ეს მოდელი ჩემთვის გაუგებარია, როცა მაგალითად სასულიერო პირები 17 მაისის შემდგომ პასუხისგებაში მიეცნენ სასამართლო პროცესების, ისედაც გაწერილია სხვადასხვა საკანონმდებლო აქტებში, გაწერილია, რომ თუ კი მაგალითად განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის პირების მიმართ განხორციელდება რაღაც ზეწოლა, ისედაც იჯებიან ეს ხალხი. მაგრამ აქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ უკვე იმის თქმაც აღარ შეგვიძლია, რომ ეს ცოდვა არის, ან რაღაცა წარმოთქვა რაღაც პოზიციის და ამ კანონში ეს ყველაფერი არის დაფიქსირებული. და ეს არის ჩვენთვის გაუგებარი, იმიტომ რომ რატო ხდება აი ესეთი სახით ამ კანონის მიღება, მე რატო არ ხდება გადადება, რა ხდება, რა არის, ცეცხლი უკიდია ამ რაღაცა ამ პარლამენტს თუ რა არის, რომ თქვათ რამდენიმე დღით გადაიდო, ჩაერთვენ აქ სპეციალისტები, ექსპერტები და დღეს ძირითადად ამ საკითხზე საუბრობენ არაიურისტები. და იურიდიულად, როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ აი პრობლემები არ შეექმნება ამ კუთხით და ვერავის პრობლემა ძალიანაც კარგად შეექმნება პრობლემები ამ სისხლის სამართლის კოდექსის 152 მუხლით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ და სერიოზული საფრთხეა, ეს საფრთხის შემცველი არის. არა მარტო ეს ეკლესიისთვის, არამედ სხვა კონფესიებისთვის და უბრალოდ ადამიანების მიმართ. და აქამდე ეს პირები საუბრობდნენ იმაზე, რომ მაგალითად თუ კი ეკლესიის წინ ვიღაცა აუგად მოიხსენებდა პატრიარქს, ან შეურაცხყოფას მიაყენებდა ჩვენს გაკვეულ გრძნობებს,
ეს ითვლებოდა გამოხატვის თავისუფლებად. მე რა თქმა უნდა, ჩემთვის მიუღებელია ადამიანები განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის გამო რაღაცა შეურაცხყოფთ, მაგრამ თუ კი გამოხატვა შეიძლება იმისი, რომ ჩვენ ეკლესიის ან პატრიარქს შეურაცხყოფა მიაყენო, რატო არ შეიძლება გამოხატვის თავისუფლება შევზღუდოთ უკვე აი ამ მიმართულებით. ეს ხო ნონსენსი არის, ხო? და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ნუ წარმოვაჩენთ ისე, რომ მთელი სამოქალაქო სექტორი ყველა ამას უჭერს ხარჯს. ექსპერტებიც, იურისტებიც ამ პოზიციას არ იზიარებენ. რა თქმა უნდა, შეიძლება იზიაროს, მაგრამ არ არის ეს სრულად აი ამ ადამიანების პოზიცია. ამიტომ ჩვენ კარგად უნდა დავამუშაოთ ეს კანონი. ჩვენ არ ვამბობთ, რომ არ უნდა იქნას მიღებული, მაგრამ ამ სახით არ უნდა იქნას მიღებული. და თითეული მე აქ სახალხო დამცველის უფლებებზეა საუბარი, რომ აი სახალხო დამცველს ისედაც აქვს უფლება, თუ კი ვინმე უფლებები იზღუდება, ამაზე რეაგირება გააკეთოს, მაგრამ რაღაცა ჯარიმების დაწესება თქვა სახალხო დამცველის მხრიდან ეს უკვე გახდის არა როგორც სახალხო დამცველის ფუნქცია, უკვე რა გარკვეულწილად აღარ იქნება ეს, იმიტომ რომ მაშინ გამოძიების საკითხიც უნდა მივმართოთ. სახალხო დამცველმა მაგალითად მე თუ დამაჯარიმა, მე სად გავასაჩივროს? სახალხო დამცველთან ხო მივმართავ ამას, ანუ სახალხო დამცველმა ყველას უფლებები უნდა დაიცვას. ეს ამოღებულია, მაგრამ ამაზეც საუბრობენ, რომ აი ჯარიმის როლიც უნდა იყოს აღიარებული. ეს არის გაუგებარი. ამ ფორმით მიღებას. აი ჩვენ ვითხოვთ გადადებას. კი ბატონო, აი აქ არის ჩამოთვლილი მე რელიზები და აი არის პუნქტები, სადაც არის საკმაოდ დიდი წინააღმდეგობა, არის მეხუთე პუნქტი მაგალითად აღნიშნულ კანონ პროექტში, სადაც საუბარი არის, რომ მაგალითად გარკვეული რელიგიური ორგანიზაციები ან დაწესებულებები, რომლებიც მაგალითად თავიანთ მოძღვრებიდან გამომდინარე საუბრობენ, არ შეუძლიათ მათ პროპაგანდა იმ საკითხებზე, თუ კი ეს არ ეწინააღმდეგებას საჯარო წესრიგის დარღვევას ან ამ კუთხით რაიმე პრობლემებს ქმნის. ანუ თუ კი რაღაცა ამ მიმართულებით პრობლემა არ იქნება, რეალურად ესე იგი შესაძლებელია, რომ თქვათ რელიგიური კონფესიების მიმართ გატარდეს ღონისძიებები იმ მიმართულებით, რომ ისინი დისკრიმინაციას ეწევიან. შემდგომში აქ პირთა წრე, ანუ კანონის მიზანი არ არის განმარტებული. რა არის აქ კანონის მიზანი? მე აქ არის ტერმინები, წაქეზება, შეურაცხყოფა, დამამცირებელი მდგომარეობა, არ არის ეს განმარტებული ეს ყველაფერი. დაუხვეწავია კანონი იმ მიმართულებით, რომ აგრეთვე არ არის აქ დასაბუთებული ამ კანონის მიღების საფუძველი. განმარტებითი ბარათი არ ახავს ამ კანონს. შემდგომში აქ არის საუბარი იმაზე, რომ აქ გათვალისწინებული უნდა იქნას ის შეთანხმება ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის, ეს საკონსტიტუციო შეთანხმება და ამავდროულად აქ საპირისპირო რაღაცა არის ამ კანონში. ანუ ბევრი რამ ჩვენი წინადადებები დავაფიქსირეთ, რომ ამ სახით არ შეიძლებოდა შემდგომში რაღაცა ის კიდევ უფრო რაღაც სისულელები იყო ჩაწერილი, ის ამოიღეს, მაგრამ რეალურად დღესაც ეს არის დაუხვეწავი ეს კანონი. და სხვათა შორის მე ვფიქრობ, რომ აქ არ იყვნენ იუსტიციის სამინისტროს მიერ ჩართულ, როდესაც ამ კანონის მიღებაზე იყო საუბარი და მუშაობა საპატრიარქო არ იყო ჩართული. ეხლა თუ კი შენ საკონსტიტუციო შეთანხმება გაქვს ავტოკეფალურ ეკლესიასთან, ხო, კეთილი ინებე და მასთან გარკვეულწილად გაიარე კონსულტაციები და შემდგომში, როდესაც პირველი მოსმენით იქნა მიღებული და ჩვენ უკვე დავინახეთ ეს კანონი ვიხილეთ, შემდგომში უკვე ვიღაცებმა მივიდნენ და საპატრიარქოს მოახსენეს. ჩემთვის გაუგებარია, იცით რა პრობლემა რამდენიმე კვირით მაინც რო იქნას, ერთი კვირით გადადებული. ეხლა ვთქვათ, რომ ჩვენ ერთი კვირით გადავწიოთ ამ კანონის მიღება, როგორ? არ არის საინფორმაცია. თავრობის ხდომა არა, არ იყო საპატრიარქო არ იყო ჩართული. ისინი საუბრობენ, რომ რაღაც ჩართული იყო, არ ყოფილა საპატრიარქო ჩართული, არ იყო გაცნობის
გარკვეული შენიშვნები იყო კიდევაც მე ეკლესიიდან და სხვათა შორის ნუ წარმოაჩინეთ რომ მარტო ეკლესია ამ კანონის წინააღმდეგ, იმიტომ რომ სხვა კონფესიებიც, ეხლა ერთადერთი ბაპტისტური ეკლესია არის გუშინ ვიხილეთ რუსთავიორში, რომ რეალურად ისინი გამოდიან, მომხრეებიან ამ კანონის მიღებით. სხვა კონფესიებიც წინააღმდეგი არიან ამისი და ჩვენ ვფიქრობთ რომ როგორც გამოხატვის თავისუფლება ადამიანს ქონდა, არ უნდა შეეზღუდოთ გამოხატვის თავისუფლება და ის ადამიანი, რა თქმა უნდა, დავიცვა ჩვენ განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის ადამიანი, თუ კი რაღაცას ეწოლა იქნება, ეს ადამიანი დაცული უნდა იქნეს. ჩვენ არ გაიგოთ რომ ჩვენ ამის წინააღმდეგი ვართ. უბრალოდ ჩვენ ვართ წინააღმდეგი იმისა, რომ რეალურად ადამიანებს რომ თავიანთი მოძღვრებიდან გამომდინარე, ეს არის ქრისტიანული თუ მუსლიმანური, ქონდეთ თავიანთი პოზიციის დაფიქსირება. და ერთი მინდა ბოდიში თქვა და მე ჩემს კოლეგებს მინდა გადავცე პასუხი, როდესაც იძახიან რომ აი ეკლესიის პოზიცია გაითვალისწინეთ. თქვენ გაიგეთ ხალხო რომ ეკლესია მარტო ესე ცალკე აღებული რაღაცა ინსტიტუტი არ არსებობს. ეკლესია დღეს იმიტომ არის ძლიერი რომ მას ყავს ძალიან დიდი მრევლი და მარტო ეკლესია აქ არ განიხილება. ეკლესიის უკან დგას მრავალმილიონიანი ადამიანთა მრევლი, რომელიც დღეს არის ეკლესია მრევლის გარეშე წარმოუდგენელი და ეკლესია იმიტომაც არის ძლიერი დღეს და თავის სიმაღლეზე დგას, იმიტომ რომ კომუნისტური ეპოქისგან განსხვავებით დღეს საკმაოდ სერიოზული ხალხი არის და ამიტომაც უწევს ანგარიშს და ამიტომაც არის რომ რაღაც რეიტინგებში ყოველთვის პირველ ადგილზე არის ეკლესია. ერთი დაძახილი პატრიარქისა და მთელი საქართველოს გამოვა გარეთ. და მე ვფიქრობ რომ ეკლესიის წინააღმდეგ წასვლა ეს არის ღმერთის წინააღმდეგ წასვლა. იმიტომ რომ ეკლესიის მსახურები საუბრობენ ქრისტიანული მოძღვრებიდან გამომდინარე და არა რაღაც თავისი ბოდიში შეხედულებებიდან გამომდინარე. ეხლა მე ძალიან არა, რა თქმა უნდა, ეს 40 არა, ჯერ ერთ ის იცით რა არის, მანდ 40 არასამთავრობო ითხოვს იმას, რომ ეს კანონში არის ხარვეზები და ნუ მათი გადახედვა მოხდეს, რასაც ჩვენც ვემხრობით, მაგრამ ზოგი იქ სხვაგვარად არის პოზიციები დაფიქსირებული, რომ ისინი ითხოვენ პირიქით გამკაცრებას, იმ ჯარიმების დაწესებას, რაც ჩვენთვის მიუღებელია და ჩვენთვის იცი რა არის, ცოტა გაუგებარია ქართული ოცნებიდან ამ არჩევნების წინ აი ამ მსგავსი კანონპროექტის მიღება. მე ვფიქრობ, რომ აღნიშნულ კოალიციაში არის ხალხი, რომლებიც ძირს უთხრიან ამ კოალიციას, იმიტომ რომ ამ კანონპროექტის მიღების შემდგომ მე ვეჭვობ, რომ მართლმა პარტიამ მართლაც მიიღოს ის ხმები, რომლებიც მათ გათვლილი ქონათ, რომ უნდა მიიღოთ. იმიტომ რომ ეს უნდა იყოს არა, ამ აღნიშნული კანონის იცით როგორ არის საქმე, აღნიშნული სახით ჩვენ ვეწინააღმდეგებთ, მაგრამ იცით რა არ უნდა იყოს ყველა ჯგუფზე კანონის მიღება არ შეიძლება, იცით ხალხო. ეხლა ეს ყველა შრომის კოდექსშიც არის დაფიქსირებული ყველგან. ეხლა მაგალითად ნაციონალურ მოძრაობებსაც ვიღაცა ქვები ესწროს, მივიღოთ მაშინ კანონი ნაციონალურ მოძრაობის დაცვის შესახებ. მივიღოთ მაშინ ეს კანონპროექტი. არა, იმიტომ რომ აქაც ეხლა აქ პოლიტიკური ურთიერთობებზეც არის საუბარი და განგონი არა, ძალადობას რო არ შეიძლება ეს სისხლის სამართლის კოდექსში წერია, არა, ეს სისხლის სამართლის კოდექსში წერია, ის ხალხი, ის ეკლესიის არის მექანიზმი, ეკლესიის მსახური, რომელიც 17 მაისს მოიქცნენ, ნუ გადაცნობა ჰქონდათ, ისინი პასუხისგებაში მიეცნენ სასამართლო პროცესები ჯერათ არ დასრულება. აი მაგალითი რომ არსებობს იმის საშუალება, რომ დღევანდელი კანონმდებლობის თანახმადაც ადამიანებმა პასუხი აგონ თუ კი ვინმე შეურაცხყოფენ. ანუ დღეს არსებობს ამისა. მე მინდა ბატონ გიორგი არის მეცნიერი, ერთი ნაშრომის ავტორი, აგრეთვე არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი და შემდგომ ბატონ გრიგოლის მოგვახსოვს. თავის პროცესს რომ მე არ მინდა რომ მან ფოტოშურის აი ხა მე უბრალოდ ვიცი რომ ეს არ გავა ერთკუთიანია სიუჟეტი აი დაწვრილებით არის პუნქტობრივად რას ვეწინააღმდეგები ჩვენ
აი ყველა რელიში რამდენი რა პრობლემებია თითოეულ მუხში. აი ეს არის დაფიქსირებული ყველაფერი, აი ხა უბრალოდ მე ვიცი რაც გადის რომ კი ბატონო, მოგესალმებით, გახლავთ გიორგი მარიამიძე, ადვოკატი, იურისტი. მე ამჟამად საუბრობ ჩემი არასამთავრობო ორგანიზაციის სახელით, ეს არის მოქალაქეთა დაცვის ინსტიტუტი და მე რა თქმა უნდა უერთდები ყველა იმ ადამიანს, ვინც გამოთქვა შეშფოთება და კრიტიკა აღნიშნული ფორმით ამ კანონპროექტის მიღებასთან დაკავშირებით და მე შემიძლია უბრალოდ კონკრეტულ თემაზე რომ გადავიდე, რაში ვეწინააღმდეგები ამ კანონს და რატომ მიმაჩნია ეს რომ არ არის სრულყოფილი და გამართული კანონი. ჩვენ ვიცით რომ ევროსასამართლომ დაადგინა კანონის მინიმალური სტანდარტები, რაც უნდა აკმაყოფილებდეს, ეს არის ხელმისაწვდომობა, უნდა იყოს გასაგები და განჭვრეტადი და ადეკვატური. აი ამ კრიტერიუმებს არ აკმაყოფილებს ეს კანონპროექტი და მოგახსენებთ თუ რატომ. ამ კანონპროექტში მიზანი რაც არის, რაც იწყება პირველი მუხლით, მიზანი არის ძალიან ფართო და ზოგადი. არ შეიძლება ამ კანონის მოქმედება გავრცელდეს ყველაზე და ყველაფერზე. ჩვენ ანალოგია არ არსებობს აი მსგავსი ფორმულირებით აღნიშნული კანონისა მსოფლიოში, იმიტომ რომ ყველგან სადაც არსებობს ანტიდისკრიმინაციული კანონი, ყველა კანონი აზუსტებს თუ რა სფეროში უნდა გავრცელდეს არათანაბარი მოპყრობის აღკვეთა. ეს იქნება ჯანდაცვა, სოციალური სფერო, ანაზღაურება, შრომის ანაზღაურება, სამსახურიდან დათხოვნა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ არსად არ არის ანალოგი რომ ყველაზე და ყველაფერზე გავრცელდეს, ყველა ფიზიკურ პირზე, ყველა იურიდიულ პირზე, რომ მათ ესე იგი არც განცხადება გააკეთონ, არც ესე იგი დააფიქსირონ თავიანთი პოზიცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს პირველი მუხლი არის დასაზუსტებელი თუ რას ემსახურება აღნიშნული კანონის მიზანი. შემდეგ ყველაზე დიდი ნაკლი არის ის, რომ არ არის განსაზღვრული ლეგიტიმური მიზანი, რა შემთხვევაში შეუძლია სახელმწიფოს ჩაერიოს და შეზღუდოს. ეს უпростоრად რა შემთხვევაში შეუძლია სახელმწიფოს დაუშვას არათანაბარი მოპყრობა, ლეგიტიმური მიზანი და აქ ერთადერთი ლეგიტიმური მიზნად განსაზღვრულია სახელმწიფოს დაუძლეველი ინტერესი. არ არის განსაზღვრული რა არის დაუძლეველი ინტერესი. ეს არის კონკრეტული პირის პირადი ინტერესი, ეს არის საზოგადოების ინტერესი თუ მმართველი გუნდის ინტერესი. ეს არ არის განსაზღვრული. შესაბამისად ეს გამოიწვევს ამ კანონის თვითნებურად გამოყენების შესაძლებლობას უშვებს, რაც ძალიან დიდი საფრთხის შემცველია და მრავალმხრივი ინტერპრეტაციის შესაძლებლობას იძლევა, რასაც კანონი არ უნდა იძლეოდეს და ეს უნდა იყოს ცალსახა, განჭვრეტადი, პირს უნდა შეეძლოს სამართლების შედეგების განსაზღვრა. შემდეგ, აქ ეს კანონი ჩემთვის გაუგებარი მიზეზებით ზრდის სახალხო დამცველის კომპეტენციას, რაც არანაირად არ არის გამართლებული დღეს ქართულ დემოკრატიულ საზოგადოებაში, იმიტომ რომ სახალხო დამცველს აქვს ისედაც ფუნქცია, რომ გააკეთოს კომენტარი და დაწეროს ყოველწლიური ანგარიშები და შეაფასოს მდგომარეობა. ეხლა სახალხო დამცველს თუ მივცემთ იმის უფლებამოსილებას, რომ კონკრეტული პიროვნებები, ფიზიკური პირები დაიბაროს თავისთან ოფისში და მტყუან მართალი არჩიოს, ეს იქნება ფაქტურად სასამართლოს ფუნქციის შეთავსება, პროკურატურის ფუნქციის შეთავსება და მედიაციის ორგანიზაციები არსებობს, მედიაციის, რომელიც ეწევიან საზოგადოებაში მედიაციას და ამას ფუნქციების შეთავსება, რაშიც სახალხო დამცველს არც მატერიალური და არც ფინანსური რესურსი არ ეყოფა. შემდეგ ეწვდებს აი არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობა ამ პროცესში, რასაც ეს კანონი ითვალისწინებს, რომ მათ ვისაც თქვათ ამ კუთხით აქვს თავიანთი წესდებები და ასე შემდეგ და ასე შეუძლიათ ჩაერთონ და დაიცვან ამ უმცირესობების უფლებები. ასეთი ფართო ჩართულობა საზოგადოების არც ერთ ქვეყანას არ აქვს. მე შემიძლია მოგიყვანოთ გერმანიის მაგალითი. გერმანიას აქვს ასევე ანტიდისკრიმინაციული კანონი და იქ პირდაპირ წერია, რომ ორგანიზაცია, რომელიც გამოთქვას სურვილს, რომ მესამე პირად ჩაერთოს დავაში და სამართლებრივ პროცესში, მას უნდა ქონდეს კონკრეტული მახასიათებლები. ერთი, რომ ის უნდა შედგებოდეს არანაკლებ 75 წევრი უნდა ყავდეს, ან უნდა იყოს 7 ორგანიზაციის კოალიცია. არანაკლებ 7 ორგანიზაციის კოალიცია. მათ უნდა ქონდეს წესდებაში პირდაპირ განსაზღვრული ეს და რომ დაიცვან ამ უმცირესობის უფლებები. მე შემიძლია ასევე მოგიყვანოთ გერმანიის ანტიდისკრიმინაციული კანონიდან თუ რას ეხება ეს კანონი და რომელ პირებზე ვრცელდება. ეს არის რა თქმა უნდა
ეს ვრცელდება ქალისა და მამაკაცის ანუ თანასწორობაზე, დასაქმებაზე, პროფესიული წინსვლაზე, საქმიანობის არჩევაზე, თანამდებობაზე, დანიშნვაზე, ანაზღაურებას სამსახურიდან დათხოვნაზე, პროფესიული რჩევების მიღება, პროფესიული განათლება, ჯანდაცვა, ანუ დაზღვევა და ასე შემდეგ. არ არის არც ერთ ქვეყანაში ანალოგი კანონი, რომელიც ყველაფერზე გავრცელდება და ყველა ფიზიკურ პირზე გავრცელდება, რომ მათ თავიანთი აზრი აღარ დააფიქსირონ და აქ დაისვა კითხვა, რომ მაგალითად როგორ შეიძლება ნაციონალური მოძრაობის გაიგივება იმ უმცირესობებთან, როგორ არა. ანუ პირველი მუხლი პირდაპირ წერია, ანუ პოლიტიკური ნიშნით გამორჩეული პირების მიმართაც დაუშვებელია დისკრიმინაცია. ეს იმას ნიშნავს, რომ ის პიროვნება, ვინც თქვათ კვერცხს ესვრის ნაციონალური მოძრაობის წევრს ან ნებისმიერ სხვა პარტიის წევრს, ის უნდა დაისაჯოს კანონის იმ კაცრით, რაც ბატონმა ნიკოლოზმაც ბრძანა, ანუ სისხლის სამართლის კოდექსში შედის შესაბამისი ცვლილება და მის მიმართ უნდა იყოს გამოყენებული სისხლის სამართლის კოდექსის მოთხოვნები. მე მინდა ხაზი გავუსვა კიდე ერთ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტს, რომ როდესაც აპელირება ხდება იმაზე, რომ თქვათ ევროკავშირიდან მოდის ეს დირექტივები და შესაბამისად მათი მოთხოვნა ეს არამც და არამც არ არის სიმართლე, იმიტომ რომ მე გადავხედე ყველა იმ დირექტივას, რომელიც არათანაბარ მოპყრობას ეხება, არცად არ არის ამ ტიპის მოთხოვნა, რომ ყველას და ყველაფერზე უნდა მოხდეს, ყველგან და ყველაფერში უნდა მოხდეს ანუ ამ უმცირესობის წევრების, ანუ ნიშნით გამორჩეული წევრების დაცვა. იქ არის ისევ და ისევ მოგახსენებთ, რომ შრომასთან მიმართებაში, შრომის ანაზღაურებასთან, ჯანდაცვასთან, სოციალურ პირობებთან მიმართებაში მოთხოვნები და ეს არ ცდება აი ამ სფეროს. მე მინდა გითხრათ ასევე, რომ ესე იგი, როდესაც ხდება აპელირება იმაზე, რომ უნდა დაუჯეროს თუ არა სახელმწიფომ, როდესაც პატრიარქი რაღაცას აცხადებს. ანუ ჩვენ ყველას გვავიწყდება ის, რომ როდესაც პატრიარქს საუბრობთ, ყოველთვის ჩვენ წარმოგვიდგება ეს პიროვნება უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, როგორც ეკლესიის საჭეპრობელი, ანუ ეკლესიის მმართველი და საპატრიარქოში იგი ხელმძღვანელი პირია და ჩვენ ყველას გვავიწყდება თუ რა სამართლებრივი სტატუსი აქვს ეკლესიას. ჩვენ აქ ნახსენები იყო კონსტიტუციური შეთანხმება, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო და ეკლესია შეთანხმდნენ, რომ ეკლესია არის საჯარო სამართლის იუდური პირი და რომლის ხელმძღვანელიც არის ანუ პატრიარქი, მას აქვს წარმომადგენლობითი უფლებამოსილება და მას შეუძლია საქართველოს საპატრიარქოს სახელით გააკეთოს განცხადებები. ჩვენ გვაქვს ნორმატიული აქტების შესახებ კანონი და რატომღაც ყველას ეს კანონი ავიწყდება, რომლის მე-19 მუხლი ითვალისწინებს, რომ როდესაც კანონპროექტი იქნება შემუშავებული, ამ კანონპროექტის უნდა გადაეგზავნოს იმ ადმინისტრაციულ ორგანოებს, რომელთაც საქმიანობასაც ეხებათ აღნიშნული კანონპროექტის მოქმედება და რა თქმა უნდა, რადგანაც საქართველოს ხელისუფლება, უпростоრად სახელმწიფო და ეკლესია შეთანხმდნენ, რომ საყოველთაო კეთილდღეობასთან შემხებულებაში მყოფი საქმეებზე უნდა ითანამშრომლონ და შესაბამისად უნდა შეთანხმებებს მიაღწიონ და სახელმწიფო რა თქმა უნდა აზრი კითხოს ეკლესიას და ეს არის კონსტიტუციური შეთანხმების ვალდებულება. რა თქმა უნდა, ეს კანონპროექტთან მიმართებაშიც რა თქმა უნდა ყოფილიყო ეკლესია ჩართული და უნდა დაეფიქსირებინა პატრიარქსაც თავის პოზიცია. ამიტომაც, როდესაც ხდება მედია საშუალებების მეშვეობით, რომ რატომ უნდა უსმინოს სახელმწიფომ ეკლესიას, ჩვენ ხო ვართ სეკულარული სახელმწიფო და ანუ არ ვართ თეოკრატიული სახელმწიფო, ეს სახელმწიფომ რომ უნდა უსმინოს საპატრიარქოს, ეს არის ვალდებულება აღებული საკონსტიტუციო შეთანხმებიდან. ეს ეხება საყოველთაო კეთილდღეობას საზოგადოების დიდ ნაწილს და ამიტომაც ეკლესიის პოზიცია, როგორც ადმინისტრაციული ორგანოსა და საჯარო ფუნქციის გამხორციელებელი ორგანოს პოზიცია უნდა იყოს დაფიქსირებული და რა თქმა უნდა გათვალისწინებული. ამიტომ ამაზე ორი აზრი არ არსებობს და რა თქმა უნდა აღარ შევეხებით ეკლესიის როლს ისტორიულად და რა თქმა უნდა ყოფიერებაში. ამიტომაც ვაცხადებ სრული პასუხისმგებლობით, რომ ამ ფორმით ეს კანონი არ უნდა იქნეს მიღებული, უნდა მოხდეს ამის გადასინჯვა, დაზუსტება ტერმინების, თუ რა არის შეურაცხყოფა, იმიტომ რომ ესე შეიძლება უმცირესობის წევრებმა ყველაფერზე განაცხადონ, რომ ეს არის შეურაცხყოფელი მათთვის, ეს არის მიუღებელი მათი ასე შემდეგ, ანუ მათთვის მიუღებელი და მათი დისკრედიტაციის გამომწვევი და ამიტომაც საკმარისი დაცვის მექანიზმები არსებობს ქვეყანაში, სისხლის სამართლის კოდექსი, შრომის კოდექსი არსებობს, რომელიც პირდაპირ გზავნოს დისკრიმინაციას, კონსტიტუცია გვაქვს, სამოქალაქო კოდექსი გვაქვს. კი, ერთი რამე დამავიწყდა, სხვათა შორის ეს კანონის ძალიან დიდი ხარვეზია ის, რომ
პროცესუალური კუთხით, ანუ თუ როგორ უნდა წარიმართოს პროცესი, უთითებს სამოქალაქო საპროცესო კოდექსზე, მაგრამ არ განსაზღვრავს იმას, თუ რომელი მატერიალური სამართლებრივი ნორმებით უნდა იხელმძღვანელოს სასამართლომ ზიანის განსაზღვრისას, ზიანის ოდენობის ან სახის განსაზღვრისას, ან ზიანის დაკისრების რომელი სამართლებრივი საფუძველი უნდა იხმაროს. ანუ ესეც ერთ-ერთი ხარვეზია არის და ესეც უნდა დაზუსტდეს, თუ რომელი მატერიალური სამართლებრივი ნორმებით უნდა იხელმძღვანელოს სასამართლომ ამ აღნიშნული საქმეების განხილვისას. მადლობა. მოგესალმებით გრიგოლ გაგნიძე. ძალიან მოკლედ შეიძლება 3-5 წუთი დავწერთ. გრიგოლ გაგნიძე არის სამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, ადვოკატებისა საერთაშორისო ობსერვატორია. გრიგოლ დიახ, ასევე ადვოკატი. ესე იგი აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით კოლეგებმა ძალიან ფაქტურ და ამომწორებლად ისაუბრეს, მინდა დავაკონკრეტო რამდენიმე საკითხთან მიმართებაში. ესე იგი, თუნდაც ხელისუფლებამ თუნდაც იმიტომ უნდა გაითვალისწინოს საპატრიარქოს პოზიცია აღნიშნულ საკითხთან მიმართებაში, რომ გადავადდეს ამ საკითხის განხილვა, თუნდაც იმიტომ, რომ ჩვენ ვიცით საერთაშორისო ორგანიზაციების გამოკითხვებით, აირაის NDA-ის გამოკითხვებით, საპატრიარქო სარგებლობს საქართველოში 90% მხარდაჭერით. ეს არ არის, არადა ეს განგრძობადი პერიოდია, ეს არ არის როგორც რაღაც პოლიტიკური გუნდი მოვა, შემდეგ რაღაცა ქულებს დაიწერს, რაღაც პროცედურული მაჩვენებლებით გაიმარჯვებს და შემდეგ უკვე რაღაცა ქულები აყდებათ მათ ნელა-ნელა. ხო, ეს ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესებია, მაგრამ საპატრიარქოსთან მიმართებაში ეს მყარად არის დაფიქსირებული ბოლო 20 წლის განმავლობაში, რომ საპატრიარქო საქართველოს მოსახლეობის 90%-ის მხარდაჭერით სარგებლობს. და ვფიქრობ, ეს ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ თუნდაც ამიტომ ხელისუფლებამ უნდა გაითვალისწინოს საპატრიარქოს პოზიცია, გადავადდეს შემოდგომისთვის მაინც აღნიშნული საკითხის განხილვა და უფრო დაიხვეწოს კანონპროექტი და არა ისე რაღაცა რევოლუციური წამოწყებებით საზოგადოება განაწყენდეს ხელისუფლების მიმართ. აღნიშნულ საკითხთან მიმართებაში ასევე ჩვენ მოვისმინეთ პარლამენტის თავმჯდომარის დავით უსუფაშვილის განცხადება, რომ ესე იგი აღნიშნულ კანონპროექტს თუ არ მივიღებთ წარმოდგენილი ფორმით, ესე იგი მაშინ რჩებით რუსეთში. თუ არა და თუ მივიღებთ, მაშინ ევროპაში მივდივართ. ეხლა ჩვენ გვახსოვს წინა თვეების განცხადებები თვითონ ევროკავშირის წარმომადგენლებმა დააფიქსირეს ასევე საპატრიარქოსთან შეხვედრის დროს, რომ არ არის აუცილებელი აღნიშნული კანონპროექტის ესენი ძაფრად მიღება და უმრავლესობის ინტერესების შელახვა. და ეხლა ეს ვფიქრობ, ეს ძალიან გადამლაშებული კომენტარია პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან, რომ ესე იგი მაინდა-მაინც რუსეთში უნდა დავრჩეთ. ეს თვითონ რაღაც ხალხის დაშინების мотиваციას შეიცავს. დიახ, ტრისახის შექმნას გვისახავს და ჩვენ გვახსოვს, როდესაც ნაციონალური მოძრაობა ცხადყის განმავლობაში გვაშინებდა რუსეთით, რა შედეგით დასრულდა და ნამდვილად არ მინდა ახალმა ხელისუფლებამ რაღაც მინუსები ჩაიწეროს იმ წაქეზებით, რასაც ინერციით ნაციონალური მოძრაობამ ვერ განახორციელა და ვერ მოასწრო, ინერციით იგივე პროექტები განახორციელოს მძაფრად და საზოგადოების უმრავლესობის ნების გათვალისწინებით. ასევე მინდა განაცხადო, ესე იგი მე ვფიქრობ, აღნიშნული კანონპროექტის ამ ფორმით მიღებით სახო დამცველი შეიძლება მოგვევლინოს რაღაც სახანხო იმას დამსჯელად. შემდეგ ალბათ მამოებს დაიბარებენ, დააჯარებენ. ანუ რაღაცა 21 საუკუნის რაღაცა ინკვიზიციურ პერიოდის რაღაცა შეფარულ ფორმებს შეიძლება შეიცავდეს და სახო დამცველი მართლა უნდა იცავდეს ადამიანის უფლებებს და ვფიქრობ, აღნიშნული კანონპროექტში ასახული დეტალები ეს არ პოვებს ნამდვილად საზოგადოების ინტერესებს და უფრო უნდა დაიხვეწოს და ვფიქრობ, უფრო ლოგიკურ პროექტის მიღება იქნება შემოდგომით და უფრო ლოგიკურია შემოდგომით თუ გადაიწერა კანონპროექტი. მალუ ყურადღებისათვის. არ არის საკმარისი. რაღაცები შეიძლება შევიდეს, მაგრამ აქ იმდენი ხარვეზებია, რომ ამას უნდა ფაქტობრივად ხელახლა დაწერა.
იურიდიულადაც გაუმართავია, იცით? ზოგიერთი მუხლი იკითხება სხვადასხვაგვარად და სხვადასხვაგვარი ინტერპრეტაციის საშუალებით. და მე ძალიან დიდ ხოვნა მაქვს თქვენს მიმართ. ეხლა არ გაიგოთ რაღაცა ვიღაცა ჭკუას გასწავლით. როდესაც იურიდიულ რაღაცა კანონპროექტზე არის საუბარი, ხალხო, იურისტებს კითხოთ აზრი, აქ იმაზე კი არა, რომ ჩვენ ვკითხოთ აზრი. ჩვენ უკითხავთ საერთოდ იურისტებს კითხეთ, იმიტომ რომ ეს არის იურიდიული დოკუმენტი და ეხლა გამოდის ვიღაცა მედია ექსპერტი და აფასებს აღნიშნულ კანონპროექტს ან რაღაცა კულტურის მოღვაწე, ის ვერ შეაფასებს ამას და ჯერ რა გახდა რომ აფურცლის წაკითხვა. გუშინ იყო რაღაცა რამდენიმე ტელეარხზე დებატები და აი მე არ მაქვს ეს წაკითხული ეს კანონპროექტი, მაგრამ მაინც რაღაცა იცი, რატო წაიკითხე და ნახე, მაგრამ მე ვთხოვ რომ აი ნებისმიერი კვალიფიციური იურისტი რომელიც დღეს საქართველოსია ვერ შეაფასებს ამ კანონპროექტს დახვეწილად და იმ სტანდარტების კონეთ რომელიც ჩვენ უნდა მივიღოთ. არ არის ესე და რა ცეცხლი გვიკიდია რომ ვერ გავიგე დაველოდოთ ცოტა ხანი და ჩავთოთ აქ სპეციალისტები და წულუკიანმა კიდე პასუხი უნდა აგოს აი ამ კანონის კანონპროექტთან დაკავშირებით ბევრ სხვა რამესთან დაკავშირებით. მე არაერთხელ დამისვია მისი პასუხისგებლობის საკითხი. ეს არის სირცხვილი რომ ეს ქალი არის მინისტრი დღეს. ეს არის მდივნად მუშაობდა იქა სტრასბურგში და მისი ფუნქცია იყო ტექნიკური საკითხები და ის ვერ აკმაყოფილებს ვერცერთ სტანდარტებს. მითხარით ერთი საკითხი რომელიც მას მიეყვანოს ბოლომდე. ეს არ არის ადამიანი რომელიც და მე მადრეც ვთქვი რომ აუცილებლად ის უნდა გადადა. ეს კანონის მიღებაში მას აქვს ლომიწვილი მიღებული, იმიტომ რომ თქვენ რო თქვით რომ აი ეს კანონი იყო და ვინმეს უნდა თვითონ თუ უნდა და საპატრიარქოს უნდა და რა ქვია შენიშვნები გადაეგზავნა. შტეფან ფულე თუ მიდის საპატრიარქოში და თუ ასკითხულობს პატრიარქის კეთილიანება ხალბატონ წულუკიას და მიბრძანებული იყო ამ კანონპროექტი და დეტალურად განეხილა ეს საკითხი. ეს არის სირცხვილი საქართველოს დღეს საქართველოში ესეთი სუსტი მინისტრი როგორც არის წულუკიანი იუსტიციის მინისტრის პოზი არ ყოლია. და მისი დამსახურება ეს ყველაფერი დღეს ჩვენ რასაც ვიმკით. აი, სეროქსი აქვს. მინდა რომ გააკეთო